თქვენ არ იცით, აი ავტობუსში რამდენი ვიტირე თამაშზე რომ მოვდიოდით, ვერ მაჩერებდნენ, ემოციებით მართლა დაცლილი ვარ და აი მართლა დასვენება მჭირდება. 39 წლის ვხდები და აი დედას ვიცავ რომ აი არ დამისვენია. ერთი ორი კვირა მჭირდება ყველაფრისგან დასვენება და შემდეგ მივიღებ, რა ვიცი, გადაწყვეტილება საით წავედი, მაგრამ აუცილებლად ფეხბურთში ვიქნები, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი საქმეა და გარკვეულწილად მესმის ეს საქმე და ამიტომ მინდა რომ ფეხბურთში ვიყო. კვარას არ ჭირდება არანაირი რჩევა, არის მას აქვს ძალიან ძალიან მაგარი ლიდერული თვისებები, ისიც მეტყველებს რომ ორი დღის წინ ჩემპიონთა ლიგა მოიგო და დღეს გუნდთან ერთად იყო, ეს უკვე უმაგრესი მის განწყობაზე ბევრ რამეს იძახის, ამიტომ კვარა იქნება ლიდერი, მას აქვს თავის გზა და გუნდს აი 100% დარწმუნებული ვარ რომ იმ გზით წაიყვანს, როგორიც არის საჭირო, ამიტომ კვარაზე ერთი კითხვაც არ არის, ისე რომ მაგარი კაპიტანი იქნება.